მოწესებით თვითმართველობისა და საარჩევნო კოდექსის შესატანი სრულებების საკანონმდებლო ორგანოში თავიდან განხილვა აუცილებელია. არასამთავრობო ორგანიზაციებში მიაჩნიათ, რომ თვითმართველობის სტატუსის გაუქმება ხელისუფლების მხრიდან მყარად არგუმენტირებული არ არის და ეს ყველაფერი მართველი გუნდის მხრიდან გარანტიების შექმნის მცდელობას ჰგავს. რაც შეეხება საარჩევნო კოდექსს, ისინი ფიქრობენ, რომ საარჩევნო ადმინისტრაციაში აუცილებელია ყველა პარტიას ჰყავდეს წარმომადგენელი და ძალათა კონცენტრაცია ამით დარეგულირდეს. მესამე სექტორის წარმომადგენლები ასევე ვეტოს შესაძლო დაძლევის საკითხსაც გამოეხმაურნენ და აღნიშნეს, რომ ვეტოს დაძლევა მხოლოდ პრეზიდენტზე წინააღმდეგობის გაწევის დემონსტრაციისთვის არ უნდა მოხდეს. ამ კონტექსტში პრეზიდენტის მიერ ვეტოს დადება ჩვენთვის მისასალმებელია, იმიტომ რომ ეს წარმოადგენს ძალიან კონკრეტულ მესიჯს და პოზიციას, რომ ეს ცვლილებები არ არის მისაღები. უმრავლესობას როგორც წესი არ უჭერს ხოლმე პრეზიდენტის ვეტოს გადალახვა, მაგრამ ჩემი აზრით მნიშვნელოვანი იქნება, რომ ერთხელ მაინც რეალურად მოხდეს თქვა მოტივირებული შენიშვნების განხილვა. თვითმართველობების კუთხით მნიშვნელოვანია, რომ საკითხი დაბრუნდეს პარლამენტში, პარლამენტმა იმსჯელოს და თავიდან გადახედოს თავის გადაწყვეტილებას. რაც შეეხება უკვე საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესს, მნიშვნელოვანია, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია იმგვარად იყოს დაკომპლექტებული, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომელიც გარკვეულ შედეგს მიიღებს არჩევნებში, ატყავდეთ ერთი საარჩევნო ადმინისტრაციის წევრის წარდგენის შესაძლებლობა. სამწუხაროა ის, რომ საქართველოს ხელისუფლება არ ითვალისწინებს საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულებებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენი პოზიციით უმრავლესობა მათგანი ემხრობა იმას, რომ თვითმართველი ქალაქის სტატუსი შეუნარჩუნდეს იმ ქალაქებს, რომელთაც ეს სტატუსი მიენიჭათ 2014 წელს. ნაცვლად დეცენტრალიზაციისა ჩვენ ვღებულობთ მეცენტრალიზაციას, ადგილობრივი მოსახლეობა შორდება თვითმართველობებს, რაც თავისთავად არის უკან გადადგმული ნაბიჯი. პრეზიდენტის ვეტოს ცოტა ხნის წინ მინისტრთა კაბინეტის წევრები გამოეხმაურნენ, მათთვის გიორგი მარგულაშვილის გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა.